ვარ დათა ფუტკაძე, 7 წლის სწავლობ პირველი საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა. მე თვითონ ვისწავლი და ძალიან კარგად ვხატავ. მე ვიცი ბიჭის ხატვა, მანქანის ხატვა, გოგოს ხატვა და გემის ხატვა. ყველაზე ძნელია ბიჭის დახატვა. ყველაზე მტვარია სახლის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია მწვანე. არ მიყვარს წითელი, იმიტომ ეს ფერი არაფერს აწითებს. მე უფრო კარგად გამოდის ფანქრებით დახატვა. ნახატებს ავაგროვებ და მინდა დავანგრიო. რომ მქონდეს გავყიდი 6 ორად. ფილმი რომ მექნება მივყიდი სათამაშოებს. ჩემი საყვარელი თამაშია ზომბუბანა. რაღაც კედელი ააშენო და იქედან რაღაც ტყვიები გაესურონ და ზომბები მოყვეს. ახლა ფული რომ მქონდეს ვიყიდი ტრაიერს. სოფელში მყავს პატარა მანქანა და ვიცი ტარება. კიდე ვიცი დიდი მანქანის ტარება. ზოგჯერ დამყავს მამაკოს მანქანა. სახლში ვცხოვრობ მე, ბაბუა, მამიკო, დედიკო და ჩემი დაიკო. მეტი და ძმა არ მინდა. იმიტომ მყავს ძალიან კარგი დაიკო. ის არის 6 წლის და ჰქვია ელზა. ის არის მხიარული, ცოტა და ცექი. ელზა მოგაიზრდება, გამოვა ექი. მამიკო არის კაცი, სიმპათიური და შრომელი. დედიკო არის ლამაზი, საყვარელი და თბილი. სულ მეხუტება და ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული სუპი. ჩემი ჩოლი გააკეთეს კარგად ხინკალს. ახლა შეყვარებული არ მყავს, მაგრამ მყავდა ბაღში. მინდა დავსვიდე სკოლაში გადავიდა. ცოლს და მამიკონ ვიქნები 30 წლის. ჩემ შვილს დავარქვევ დათას. ჩემ ცოლს დავარქვევ მარის. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, კარგი ბავშვები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ანასტასია. ყველაზე წვიანია მუცა. მე ყველაზე ვარ მშვიდი, მეგობრული და ნიჭიერი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი არის ქეთქინა ცეცხლზე. იმიტომ რომ ძალიან უყვარს ბავშვები. მე რომ გავიზრდები, მე მინდა გამოვიდე მძღოლი. ბავშვობაში მინდოდა სპაიდერმენობა. ახლა მინდა ვიყო 10 წლის. იმიტომ რომ მეჩქარება გაზრდა. ჩემი საყვარელი მუნთვინია მაინკრაფტი. მე ძალიან მიყვარს ცოქნიან სასუქრეს. ამ ბოლო დროს მათ უკვე სკოლის ინთებ. თვალს ბაბუას მოაქვს სულ სასუქრები. საშა მომიტანა ფუტიანი მანქანა. წელს მინდა მოვიტანოს სახატავი ნივთები. ჩემი აზრის თორის ბაბუა არის 700 წლის. მისი ნამდვილი სახელი არის მუქსელი. დადას ჯოხი რომ მქონდეს გავაშენდი ბოლო მოდელის ტელეფონს. სამოძრაოდ მინდა წავიდე ამერიკაში. წინე ბავშვმა გამიტოვა კითხვა, ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში წავიდოდი ანდრიასთან ერთად. ისაა ჩემი საუკეთესო მეგობარი. შეიძლება ვიტყუებ სეკვითხვას, რომელია მისი საყვარელი თამაში. ბედნიერება არის საჩუქარი და დაბადების დღე. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.